მოგესალმებით სხვა არხის მაყურებლებო, ჩვენ ვიყოფებით სხვა არხზე, სხვა ქვეყნიდან და მინდა გითხრათ, რომ ვართ ციხესიმაგრე ბოიარდში, სადაც დღეს ითამაშებს კიდევ ერთი ქართველთა გუნდი, რომელსაც ქვია ნესკაფეს გუნდი. და მათ წარმოგვიდგენს ჩვენი ნანიკო ხაზარაძე. ნანიკო! გამარჯობა დუდა. გამარჯობა ნანიკო, როგორ ხარ? მე ვარ არაჩვეულებრივად, იმიტომ რომ ისეთი ხალხი მოვიყვანე, რომლებიც არარეალურს ჩაატარებენ დღეს. ხო, არარეალური რაში მდგომარეობს? გამარჯობათ. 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 ჩამტარებლები. სერიოზულად. გამკეთებლები. კარგი, ყავის, ნესკაფის? და არა მარტო მათ შორის. მათ შორის. მინდა გითხრათ, რომ გუნდის სახელია, ანუ ნესკაფეს სახელით გამოდიან. ამავე დროს ორი ადამიანია ამ გუნდში, რომელიც არიან Eastern Promotions წევრები და ყოველ წელს ძალიან კარგ კონცერტებს შუქნიან. მე იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება ეს ყველაფერი, ეს ფესტივალები, ეს კონცერტები და კიდე დიდი ხანი გაგვახარებთ ჩვენ, ეს კი? დამსახურებაა? კი, ეს ვინ არიან დამსახურება? ეს არის გუნდის კაპიტანი ბატონი მიშა. გამარჯობა მიშა. ყოფილი წყალბურთელი. წყალბურთელი. ცურვა იცით? Sometimes, ხანდახან. Sometimes, ხანდახან. და მინდა გითხრა, რომ მას სურს მსოფლიოში მშვიდობა, ასე გლობალურად გასვლა იგი პრობლემებს და მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. შემდეგი გუნდის წევრი ნანა ნებიერიძე. წყალში მხტომელი და ის მისი კუმირია ზურა ჟვანია. ესე იგი წყალში მხტომელი კი არა, მაგრამ მისი კუმირი მაინც ზურა ჟვანია. ვაგრძელებთ. ზურა ჟვანიას ფანი ვართ. არა, იმიტომ დადის საბოლოო და დაინახა 10 მეტრიდან. დაინახა. შორიდან. კარგით, ვაგრძელებთ გუნდის წევრების ჩამორთვას ბატონი კოკი ოსიპოვი, რომელიც ყოფილი წყალბურთელია, იგი არაჩვეულებრივად ცურავს, ისევე კარგ ფორმაშია და თვლის, რომ ძალიან კარგი ტიპია. აი ესე ამბობს თავის თავზე. მისი გმირია მაგარი ტიპია რა. მისი გმირია როგორი ტიპია. მისი გმირია მამამისი. ესე იგი თვითონ გუნდში ყველა არის ყველა არსებობს ისეთი, ვისი გმირიც არის მამა ასე რომ შენც ესე იგი არ უღალატე ტრადიციას და შენი გმირიც მამაა. ვაგრძელებთ თამუნა შანიძე, ევროპის თასის პრიზიორი, მე მგონი უკვე შეგაშინეთ, ძლეოსანი, ქალი ძლეოსანი და მისი კუმირია მიშა სააკაშვილი. აი ესე დღეს რაღაცა პარტიის წევრები ზურაბ ჟვანია კარგად არიან. მთელი მთავრობა გვიყურებს. შენ ალბათ ჩვენი და კახა კანდელაკი. დაგავიწყდა რა თქვი? ყოფილი წყალბურთელი, დონ კიხოტის და სამი მუშკეტერის ფანი. კიდევ რა ვთქვა ამაზე. და ნუ ფიზიკურად დაათვალიერე და ყველაფერს კარგად მიხვდები. კაკა გასწორდი კუთხი კახა. დამიჭიმე აბა ერთი მარჯვენა. აჰა. ესე არაფერი, დიდი ესე არაფერი. ძალიან კარგად გამოვიყურები კახა და 20 არა. კარგი, მე შეგახსენებთ ჩვენი თამაშის წესებს, თუ არ იცით, მაინც გეტყვით. რომ ჩვენი თამაში ორი ნაწილისაგან შედგება და შეზღუდულ დროს გაძლევთ იმისათვის, რომ მოიპოვოთ ჩვენი ფული, მე და ჩემი ვეფხვების. ხო არ გეშინიათ ვეფხვების? თუ გეშინიათ, კარგია. ვინ ყვის, ვინ? ჩემი ბიძაშვილია, ვეფხვების ხალხი. საერთოდ. მოკლედ, პირველ ნაწილში თქვენ შეგხვდებათ 7 დაბრკოლება და მოგიწევთ ორჯერ ესტუმროთ ჩვენს უხუცესს, რომელიც გამოცანებს გეტყვით და თუ გამოიცნობთ, იმ შემთხვევაში მოგცემთ გასაღებს. ანუ სულ 9 დავალება გექნებათ პირველ ნაწილში, აქედან 5 გასაღები როგორც მინიმუმი უნდა მოიპოვოთ. მეორე ნაწილში გექნებათ სამი დავალება, ანუ სამი მინიშნება უნდა მოიპოვოთ, ერთი უხუცესთან ასვლით და ორი თავგადასავალი საშუალებით. გასაგებია? კი. რთულია რამე? უხუცესს სადაურად დაველაპარაკეთ? უხუცესს დაელაპარაკებით ქართულად, ქართველი უხუცესია. ქართველი უხუცესია. ჯუმბერი და ანზორი, რომლებიც გაგიძღვებიან წინ და დაგაკვალიანებენ თუ როგორ იმოძრაოთ ერთი ოთახიდან მეორე ოთახისაკენ. მზად ხართ? ჩვენსკენ არიან ესე იგი ესენი. მზად ვართ. მიშელაბულ? გონგი თუ შეიძლება? ოხ, შენ გენაცვალე რა კაცია. წავედით. წავედით. წავედით და წამოვყევით. აი და ეს ენერგია, ენერგია. გამოკევით, გამოკევით. წამა, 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 წამა. მიშა იხმაურე, სახმაუროდ წარმოგიყვანე რა ჩემ. აბა, დავლაგდით. აბა მოხვედით, რომელი დაიღალა ყველაზე ძალიან? რომელი სუნთქავს ღრმად? შეიკავე სუნთქვა. სუნთქვა არა გვაქვს ჯერჯერობით. კარგი, ეს ხელთათმენები შეხვდება იმას, ვისაც ეხლა მე თვითონ ამოვირჩევ. მოდი. კახა, პირველი დავალება შენზეა. დავიღუპა. დაიღუპა ოთახი, დაიღუპა. ჩავიცვა ეხლავე? ჩაიცვი. რა უნდა გავაკეთო? გასაღები უნდა მოიპოვო. ამას შიგნით ვენახავ რა უნდა გააკეთო. ნანახი გაქვს მამაცი გული? რა? მამაცი ნანახი გაქვს? ყველაფერი დამავიწყდა უკვე. ყველაფერი პირით ვარ იქ უკვე. სად ახარ? იქ სადღაც სიბნელეში და თუ გამომივარდა ანაკონდა არ ვიცი. გამოგივა, გამოგივა. ანაკონდა არა, ანაკონდა არ გამოგივარდება, მაგრამ დაახლოებით რაღაც მისი მსგავსი დაგხვდება. შედი. წავიდა დრო. მიდი კახა, მიდი კახა, მიდი, მიდი, მიდი. აი ახლა ნახეთ რა უნდა. იცი. საათი უყურეს. გასწორებულია. მიდი, მიდი, ოდნავ აი ესე კარგია, დავაი. მიდი, მიდი. ეხლა კახა მიდი, თქვენი მხარდაჭერა ყველაზე დავაი, დავაი, კარგია. ბოლომდე. მიდი, მიდი, ამოდი. კარგია, კარგია. დრო, დრო ჯერ აქვს. აი ესე ნუ შეგიძლიათ უკან რომ მუხლები შეუყაროთ. აი ესე არ უნდა იყოს მუხლები. რა სიმძიმეა კარგია, მიდი, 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 მუხლები დაახმარე, მუხლები. დრო გარდა რეჟიმი. ეხა ამას ვანდა უკვე. კარგია, კარგი, კარგი. ეხლა უნდა გადაჭრეს ეს თოკი, რომ მოიპოვოს გასაღები. მიდი კახა. მიდი კახა. მიდი, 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 მიდი. მიდი, კარგია. მიდი. კიდე. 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 კიდე, დრო არის, დრო არის. კარგი ხარ. კიდე. კიდე. მაგრა. კიდე, კიდე, არის დრო, არის დრო. მაგრა. მე მგონი ახლოს არის უკვე და ერთი დასწრებ. მაგრა. ერთიც მაგრა, ერთიც. ერთიც და მაგრა. ერთიც. ერთი, ერთი, კარგი, კარგი. მოხსნას, მოხსნას. დროზე, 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 დროზე. დროზე, დროზე. არა. კარგით, ემოციების დრო არ არის, დრო არ არის, წავედით. გასაღები, გადახანები დადე. წავედით, დრო არ გვაქვს არაფრის, წავედით, დროზე, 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 კარგია. წავედით, ენერგია სად არის თქვენი? აი, ეგრე ნახე როგორ დაიწყე. დროზე, დროზე. დუტა, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, პირველივე დავალება ხუთიანზეა შესრულებული. ჩვენ ერთი გასაღები უკვე გვაქვს. გაანგრიე ჩემი ანაკონდა. ბოლო შიგნით არის? ოჯახ. აქეთ. ნანა ნებიერიძე. დიახ, მე ვარ. ადამიანი ლეგენდა. წყალში მხტომელი. იხტი ანდრეს ბიზაში. სიმაღლის არ გეშინია და ვიცი, იმიტომ რომ ათიანიდან კარგად ხტები, ხო? დიახ. ტრიალებ კიდეც, ხო? ესეც ტრიალებ და ასეც, ხო? ნებისმიერ რამეს ასრულებ. ასეც ტრიალებ. სალტოები და უკანა და წინ. ხო, ყველანაირად. კარგი, გადახტომა არ დაგჭირდება, უბრალოდ სიმაღლეზე უნდა ახვიდე ეხა, იმისათვის რომ ერთი გასაღები კიდევ მოიპოვოთ ჩვენს უხუცესთან. ანზორი გაგაცილებს, გთხოვთ. წავედი. იმედი გვაქვს. თქვენ იყავით, იმიტომ რომ ეხლა არის მიშას ჯერი. მიშა, ბავშვობაში კლოუნობაზე არ გიფიქრია? კლოუნობაზე არა, მაგრამ მიყვარდა ბავშვობიდან. ხო, აი დიდი სიამოვნებით ეხლა წითელ ცხვირს გაგიკეთებდი, მაგრამ და ბევრს ვიცინებდი, რას გაგაკეთებდი. მაგრამ წითელი ცხვირი არა მაქვს და ისე ვიცინებ. აბა შედი ამ ოთახში. გარეშე. წავიდა დრო. დუტა არ გავაცინოთ, მთავარია. მოდი, მოდი. შენ უნდა კასრზე და აი პირდაპირ დაიწყო დავალების შესრულება. საყრდენი გაქვს კასრი და არა ხელები, გაიხსენე. ხელებს არ ენდო. სადაა თქვენი შემართება? ხელებზე არა, საყრდენი, კასრი, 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 აი ეგრე, კარგია. კარგი, მიშა, მიშა, კასრი, კასრი. მაგრამ უკან წაიღო, მაგრამ არა უშავს, თავიდან შეუძლია დაიწყო. თავიდან, მიშა აპორა იმაზე კასრზე, საყრდენი, ფეხზე. ჩამოდი და კასრი მიიტანე ადგილს და დაიწყე ახლიდან, დრო გაქვს საკმაოდ. შემიძლია ჩამოვიდე ჩამოდი, ჩამოდი. კასრი კასრი მოიტანე ახლოს, მიიტანე, მიიტანე, მიიტანე. დრო გაქვს ნუ ჩქარობ, მიიტანე საყრდენი კასრზე, კასრზე. ხელებს ნუ ენდობი. ახლა სად არის შენი შეტანილი? კასრზე, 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 კარგია, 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 კარგი, კარგი, კასრზე. დრო გაქვს. კარგია, დრო გაქვს, კასრზე, კასრზე, აი ეგრე, კარგია. კარგია, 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 ეხლა რა უნდა? რამდენი კლოუნი? ნელა, ნელა. დაიჭირე, დაიჭირე, დაიჭირე. არა უშავს, კასრი იყოს იქ. კასრი იყო შენ მოდი. შენ წადი უკვე შეგიძლია, მაგრამ არ წავიდა ყოთა. გასაღებთან ხარ ფაქტიურად. გასაღებთან ხარ, სად არის? აი აქ არის გასაღები. მიდი, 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 მიდი. არა უშავს, არა უშავს, წავიდა უკან ის დააკავებს და უკან. მიდი, მიდი, მიდი. კარგია, კარგი, კასრზე დაიყდენი, კასრზე. ცოტა დაგვრჩა, ცოტა დაგვრჩა. არა, დრო ნახევარი გაქვს. გასაღებამდე, გასაღებამდე. აი ხა მიდი, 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 გაქანდი, გაქანდი. აი ესე. ჩირის ნიმაგუ. ტანით, მიშა, ტანით, ტანით, კარგი ხარ. კარგი ხარ, იქვე ხარ, ზევით, ზევით, ზევით. ჩამოიღე. ჩამოიღე, ჩამოიღე. ანუ ვერ ხვდება, ვერ ხვდება. ცოტა გვერდზე, ცოტა გვერდზე. კარგია, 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 კარგია. მალადეს, გამოდე. ორი, ჩემი დედა. მალადეს, ჩემი. ნამდვილი კაპიტანი, ეს არის. Captain John. Real man. კარგი, წავედით, წავედით. წავიდა, წავიდა. რო არ არის არაფერი, წავედით. წავიდა, წავიდა, წავიდა. წავედით, ძალიან მაგარი გავხსნით. ეხლა დაველოდოთ რას მინდა? ნანა არის ასული უხუცესთან რომ გამოიცნოთ, ანუ კიდევ მომბზანდით, მომბზანდით. გამარჯობათ. გამარჯობა, გამარჯობა. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. მადლობთ. ბეჭო გასაღებისთვის ხარ მოსული. დიახ. ძალიან კარგი. მე ეხლა გამოცანას გეტყვი. თუ გამოიცნობ, აი ეს გასაღები ჩვენი იქნება. თუ არა და მომიწევს ტბაში გადაგდებ. ალბათ იცით ეს წესი ხო? აბა, ყური დამიგდეთ. დამშვიდებით იყავი, დაფიქრდე. ის 12-დან ერთ-ერთია. თუ იქორწინებ, განანებს, ის რიგით მეხუთეა, მას სავარდოსაც ეძახიან. დრო. კიდევ ერთხელ გიმეორებ, ყურადღებით მოისმინე. ის 12-დან ერთ-ერთია. თუ იქორწინებ, განანებს, ის რიგით მეხუთეა, მას სავარდოსაც ეძახიან. პატარძალი. სამწუხაროდ, აბა კიდევ ერთხელ გიმეორებთ. ის 12-დან ერთ-ერთია, თუ იქორწინებ განანებს, ის რიგით მეხუთეა, მას სავარდოსაც ეძახიან. სავარდოს რას ეძახიან? სიმღერაც არის ესე. სავარდოს. ვერა. სავარდო და სამაისო, სიმღერა და ხალისია. მაისი. მაისია. მეხუთე თვე. ოკეი, 12. ჩვენ ხო ცრუ რწმენაც გვაქვს ასეთი, რომ მაისში ქორწინება არ შეიძლება, ეს ცრუ რწმენა. სამწუხაროდ ვერ გამოიცანით. მე იძულებული ვიქნები ეს გასაღები. მე ფანჯრიდან გადავალ. არა უშავს, გულს ნუ გაიდო. აბა, კარგად იყავი, შვილი. კარგად იყავი. სამწუხაროა ვერ გამოიცნო. რა მოხუცდი თავს მხოლოდ იმით ვინუგეშებ, რომ სიყმაწვილეში რაც ძალა და ენერგია დამიხარჯია, ეს სულ ყველაფერი ისეთ საქმისთვის მომიხმარია, რომელიც არასოდეს მოკვდება. არასოდეს მოკვდება და არასოდეს დაფერდება. ასეა. თუ სწორი იტყობა გეტყვის. რა ქენი? ვერა, ვერა. ვერაფერი, არა უშავს, არა უშავს. მოდი, მოდი, მოდი. მაგის გამო არ ღირს მოწყე და ჩვენ კიდე წავედით, შეგახსენებთ, რომ დრო დანიშნულია. წავედით. და წავედით. ტემპში, ცოტა ტემპში. თუთა შეგიძლია გაიცინო იმღერო, იცეკო რაც გინდა, ხნა ჩვენ ვერ ავიღეთ. არა უშავს, სამღეროა ჯერჯერობით არა მაქვს საქმე, არაფერია, თუ ვერ გამოიცნო, ორი გასაღები უკვე გაქვთ სამი დავალებიდან. თქვენთვის კარგად მიდიხართ, ჩემთვის რა გითხრათ? ჩემთვის არაჩვეულებრივად. ჩვენ წინააღმდეგი. ეს არის არაჩვეულებრივი ოთახი. აქ ვინც შედის, ყველა კისერ მოტეხილი გამოდის ხოლმე ძირითადად. ნანა! ან ფეხებ დამტვრეული გამოდის. ასე რომ არა, არა, დავალება მოისმინეთ თუ გნებავთ, თუ არა და მერე მიულოცეთ. ხო? ყურადღებით. თხოვთ გეთაყვა ერთი ჩემთან მოიწიოთ ახლოს. კოკის ჯერიც და. კისერს უფრთხილდი და კოჭებს. გავიდა დრო. კოკი, როც ვერაფერი, ყველაფერი კარგად არის. კოკი, ეს შენ უნდა შეხვიდე მაგაში ტრიალებს. ვის შემიხმა ეს? კედელზე არის გამჭვირვალე. კი, მესმის. ვინტილი აქვს ზემოთ. კედელზე უნდა იყოს გამჭვირვალე ფანჯარა. აი იქ მიდი და 6 ვინტილი უნდა მოუშვათ. სამი საკმარისია, ერთი მხრიდან რომ გაიღოს ფანჯარა. სამი ვინტილის მოხსენ საკმარისია. ერთი მხარე. მიდი. ყველა უნდა მოაჭიროს. თქვენი მხარე ჭერა ჭირდება კოკის იმიტომ რომ მას კარგად იცის ახლა. თან მოუშვი. თან მოუშვი კოკი, დაძ საქმე. კარგია, კარგია. გადააბიჯე. ნახე, უმეტესობა უკვე მოხსნილი აქვს. კარები. არა უშავ, არა უშავ. არა უშავ, კოკი. რო გაქვს, რო გაქვს. რო გაქვს. რო გაქვს. კოკი, აბა ერთ სადე იქნებ. ატრიალე, თან ატრიალე. ატრიალე, მეტი რა ხმეს ახლა. გახსენი ერთი მხრიდან. მიდი. გამოაღე ერთი მხრიდან, სადაც უკვე არ არის, მიდი. დრო როგორ არის, დრო. არის. ნახე იქნებ იღება, ნახე სამის მოხსნას. სამ მხარეს მოხსნილი აქვს. უნდა გაიღო. სამი მხარე მოხსნილია, გეცადე რომ გააღო. ზემოთ კოკი არ არის აუცილებელი ყველა არა, ზემოთ აქვს, აი ზემოთ აქვს კიდე ორი მხარე. დრო გაქვს, კოკი საკმარისია. დრო გაქვს, ნუ გეს გახსენი. გახსენი. გახსენი, მარტო ცალი მხარე გამოაღე. ცალი მხარე გამოაღე, ცალი მხარე. ცალი მხარე. მიდი. დრო როგორ არის დრო? მაგრამ თუ ვერ აგებ. მიდი, მიდი, გასაგები. დრო გაქვს. ძალიან მაგარი გუნდი ხართ, მე თქვენი იმედი მქონდა. წავედი, დრო არ არის, ემოციების გარეშე წავედი. წავედი. წამია, წავედი. წავედი, წამია. არ დაგავიწყდეთ დრო. მაგარი. ხო, ხართ მარგვი, კახეთები. საღო კოკი. კი. სამი გასაღები უკვე აქ არის. ყოჩაღ, ბიჭები კარგად მიდიხართ. ნახოთ აბა გოგოები რას ხედავენ, ხო? გოგოები. რაღაც უფრო და უფრო. არა, რა ძალიან კარგ ხასიათზე ვარ, რა. შენ სადა ხარ? ესე იგი, ესეთი რამ უნდა ვქნათ. თქვენი სახელი გამახსენეთ გეთოყა? თამუნა, კარგი სახელი ქვია. თამარი შეიძლება მომახსენოთ ასე, თამარი. თქვენზე გავიგე რომ სირბილი იცით კარგად, ხო? აი ეს ოთახია ისეთი ოთახი, სადაც გამოგადგებათ თქვენი პროფესია და ესე იგი სპორტული ჟინი აუცილებლად, იმიტომ რომ აი ესეთი პირდაპირ მან ესე იგი აუცილებლად. შენი საქმე? აბა ყურადღებით იყავით. სირბილი მოგიწევს, ოღონდ რაც შეიძლება ჩქარა, ხო? და იდაყვება. რო შეხო, ოღონდ ერთ უნდა ვეტყვი რაღაც. და მიშას უსმენ, მიშას. ნახე, იდაყვებით უნდა ირბინო. წავიდა დრო. დავაი. მიდი, მიდი. მიდი თანა. ესე იგი სირთულე არ არის. მიდი. გაიხსენე რომ ხუთს ჭიდის. მიდი, მიდი, მიდი. აქ შეიძლება ბოლოშია გასაგები. მიდი, მიდი, მიდი. კარგად მიდიხარ. ექიმი დაგეხმარება ცოტა. მიდი, მიდი. იმაზე? კარგია, კარგია. გაქვს დრო, დრო გაქვს. თამუნა არ დაგავიწყდეს, გასაღებს რო აიღებ, იგივე გზა უნდა განვლო. რო აიღებ, იგივე გზით გამოვიდა. ჯერ აიღოს რო ეცა. ჯერ აიღოს. მაინც შეიძლება უცებ ემოციის გარო. მე ვიცი რომ აიღებს. მე ვგრძნობ რომ გასაღები უკვე ჩვენია. დრო გაქვს, დრო გაქვს. მიდი, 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 მიდი. მიდი თამუნა. ესე იგი, იგი გასაღებს თუ ვერ გამოიტანს, ტყვევდება, ანუ თქვენ კარგად. მიდი, მიდი, კარგად მიდიხარ. მიდი, მიდი. დავაწყვეტე, კაცს ვერ დავახსენე. არა, უკვე გასაღები არ არის. ნახევარზე მეტი დრო უკვე გასული ესაა. აიღო. წამოდი უკვე დროზე, დროზე. გამოდი. კარგია, კარგი, დრო არის. გაქვს, დრო გაქვს. მოდი, მოდი, დროზე საკეთე. არა, არა, დრო აქვს, უნერვიულობ, დრო არის. ასწრებ, ასწრებ, ოღონდ ტემპი არ დააგდო, ასწრებ. რომც დააგდოს ასწრებს. ასწრებ, კარგად მოდიხარ, ტემპი არ დააგდო. კარგია, კარგი, კარგი, მიდი, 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 მიდი. მიდი, მიდი, მიდი. მოდი დროზე, დროზე, წამო, წამო. რომელი? მოდი, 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 ცოტა დარჩა. ტემპი არ დააგდო. ტემპი არ დააგდო. ტემპი, ტემპი, ტემპი. არა, არა, დრო აქვს, მაგრამ მაინც იჩქარო. მიშა, მიშა, მიდი, შანო. მიდი, შანო. გარეთ არის, გარეთ არის. ტემპი, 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 მიშა, მიშა, ტემპი, მიშა, მიშა, ტემპი, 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 ტემპი. ტემპი. მიდი, მიდი. კარი გააღე. კარი, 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 კარი. წაგლიდე. ჯერ კარგი ხარ შენ. ემოციის გარეშე წავედით. წავიდა. წავედი. წავიდა. აუ ჩემი აუ ძალიან მაგრე ვიყავ. ტემპი, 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 ტემპი. ჩქარა, ავიღეთ. დაითვალე დუტა რამდენია? ყველაფერი კარგად იქნება, შენ არ ინერვიულობ. დაითვალე. რამდენი გასაღები გაქვთ? ოთხი. ოთხი გასაღები გაქვთ. მოდით ახლოს მოიწიეთ, ახლოს. ნანა, რა კარგად გამოიყურებ? ნანა კი არა, თამარ. თამარ. აუ. არა უშავს, არაფერი. ვარდი უეკლოთ, ვის მოუკრეფია ჩემო თამარ. არა უშავს. ეჩო, თამაში. არა უშავს. მაგრამ მიხარია რომ ბედნიერად გამოიყურები ყოველივე ამის რა თქმა უნდა. ეხლა დაისვენე. კახა, მოდი მოიწიე ჩემთან გენაცვალე. კი, კი, აბა რა, აქ რისთვის ახარ აბა? სულ მე. ესე იგი, შენ ოთახში არ შედიხარ ამ შემთხვევაში, შენ ანზორს გაყვები უხუცესთან. კი, ჯანი გიჭრის, მაგრამ აბა ერთი ვნახოთ აბა ერთი ჭკუა როგორ. გაყევი ანზორს. ანზორ, წაიყვანე. აბა let's go. აბა კახა, დაგამეგონება. ამასობაში მიშა მოვა ჩემთან. მოდი მიშა. აა, მიშა დაღლილია. სიტყვები აბრახ. კარგია დაღლილი როა. ჯანზე ხარ? კარგად გიხარ? აჰა, ნანა. დიახ. მოიწიე ახლოს. თქვენ ერთად შეხვალთ ამ ოთახში და მერე ცოტა ხანში დაგბანთ. აბა ჰე. მოემზადეთ და წავიდა დრო. ყურადღებით, ყურადღებით. შევიდა, დროის აცვა დაიწყო. მიდი, მიდი, მიდი. შენ უნდა დაიჯინო მხარზე, ნანა. ჯოხი ნახე, ჯოხი, ჯერ ჯოხი ნახე და მერე შეისვრი მხარზე. აი, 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 ჯოხი ჭერში, ჭერშია ზემოთ, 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 ჯოხი ზემოთ. კარგია, კარგია. ბოლოდან დაიწყეს, უთხე რომ ბოლოდან დაიწყო. ბოლოდან დაიწყეს. არა, დაიწყეს უკვე. წავიდა, წავიდა, წავიდა. კარგია, კარგი. კარგია, კარგი, კარგი, კარგი. აუცილებ, აუ, ვერ ვარდება. აი, მოხსენით, მოხსენით. მოხსენი, გასაღები, გასაღები, გასაღები. გასაღებია. გასაღები. ნელა, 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 კარები, კარები. გამოდით, სერიოზულობით. არ მომეგარო, არ მომეგარო. გაცებული ვარ ამათი გუნდის შესაძლებლობები. მართლა. წაღო, წაღო, წავედით. მიეცი? და წავედით. მე ჯოხით გამ არ ვიცი რა, არ ვიცი. წავიდა, წავიდა. წავედი, კახა, კახა, კახა. Yes! მიდი, ტემპში, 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 ტემპში. ძალიან მაგარი გუნდი ხარ. ტემპში, ტემპში, უკვე და ხუთი გასაღები. ეხლა დაველოდოთ კახას. აა, მობრძანდით, მობრძანდით. გამარჯობა თქვენი. გამარჯობა, ეს რომხელა კაცი მოსულა? ეტყობა მშობლები კარგად კვებავდნენ ბავშვობაში, არა? ხო, ეტყობა. დღესაც მიდის. ძალიან კარგი. ესე ჩემთან ძალიან ბევრი მოდის. ზოგი რჩევისთვის, ზოგი დახმარებისთვის, ზოგი გასაღებს თხოვს. თქვენ გთამს თავაზობა ხო? არა, მაგაზე ვერ მიდედა. კარგია. თქვენ ვატყობ გასაღებისთვის ხართ. დიახ, დიახ. ძალიან კარგი. ჭირდებათ. აჰა, ჭირდებათ. ძალიან ეხლა მე აი ამ გასაღებს იმ შემთხვევაში მოგცემ, თუ გამოცანას გამოიცნობ. თუ ვერა და ზღვაში გადავიდე. ნუ ამოვიღო? არა, შენ არ მოგიწევს ამას. აბა ყური დამიგდებ? ხო, მზადა ხარ? მზადა ვარ. მას აქვს ზუნარი გაგახაროს, მისი გული პატარა და თეთრია, ის გავს ფრთიან ბადრიჯანს, ხშირად ამინდის ცვლილებასაც გვაუწყებს. დრო. თოლია. ბატონო? თოლია? არა. ახლოს ახარ, ახლოს ახარ, აბა კიდევ ერთხელ თოლია. ფიქრე კარგად. მას აქვს უნარი გაგახაროს. მისი გული პატარა და თეთრია, ის გავს ფრთიან ბადრიჯანს, ხშირად ამინდის ცვლილებასაც გვაუწყებს. ამინდის ცვლილებას რა გვაუწყებს? ამინდის ცვლილებას? ა? ჩქარა თორე კთავდება. გვაუწყებს თერმომეტრი? არა. რა ვიცი. ბარომეტრი. არა, არა. აი, სამწუხაროდ ვერ გამოიცა. ვერ გამოიცა. საოცარია, რატო ვერ გამოიცა? რა იყო ეგეთი? არ გაგიგია ადას რა. ბადრიჯანს რო ფრთები ქონდეს, მერცხალი იქნება. უი. ა? არ გამიგია. მე ბადრიჯანს ნამდვილად ვერ გავიგე. მერე იმაზე უფრო სასიამოვნო რა როცა ამინდი რა შვეშია მერცხალი რო ამინდის გაზაფხულს რო გვაუწყებს ამინდის მოსვლას. პატარა და თეთრი გული რო არის რა. ხო, აი მერცხალი უნდა. კი ვიფიქრე, მაგრამ აღარ ვთქვი. აი ეგეთი. თუ ზღვისკენ წავედი რატომღაც. არა, რო უყურებდი, გავქნათ. არა. როგორ ჩავიდე ხა სირცხვილი თქვენ? ფრთხილადი არის, ფრთხილად. კიბეებზე ძალიან. გზაში ბევრი ფათერაკები გელის და ფრთხილად იყავ შვილო. სამწუხაროდ ჩვენ იშვიათად ვფიქრობთ იმაზე, რაც გვაქვს. უფრო ხშირად ვწუხართ და ვდარდობთ იმაზე, რაც არ გაგვაჩნია. რა ვიცი, იქნებ ეს ასეც უნდა იყოს. ეს გასაგები ზღვაში მომიწევს ამის გადაგდება. ძალიან მწყინს, ძალიან. ვერა? არა უშავს, წინ მთელი ორი ოთახი გვაქვს. წავედით, წავედით. დრო არ არის მოცილი, ჯუმპერ? წავედით. არა უშავს, არა უშავს, წავიდა, წავიდა, მხნეთ. ვერა, ხო? ვერა. ეგ არის რა, მეც მაგას ვიძახდი რა. შენ ვერაფერს ვერ ეძახდი, იმიტომ მე ვიცი რომ ძალა გერჩისკო ვეუბნებოდი და და ჭკუა რა, მაგრამ არ გაამართლა. ჭკუა და ვის არა. ნანა, მოდი აქ. ყველაფერი წინ გვაქვს. ეს რა ხელი გაქვს? მონახე. არა, არაფერი რთული არ არის. მოვიდა კახა. არ ინერვიულო კახა. ახლა ესე ვიყო. არა უშავს, არა უშავს. კახა. ჰა? აი ესე დავაბი, ეს დაპატიმრებულია. ორი დღებით იყავ. მაგას ვანახებთ ვის რა. ეხლა ნახე რა მოხდება. გაყევი. აბა ეხლა მიშას უცმინე გენა. წავიდა დრო. კონცენტრირებულად, კონცენტრირებულად. თან იჩქარე ცოტა, არ მოეშვა. გაფრთხილე რომ ვინტილის გახსნის შემდეგ ერთ-ერთი ძალიან ცხელი ბოლი გამოვა და არ შეეშინდეს. მიდი. კარგია. მიდი, მიდი, მიდი. ძვრება, ძვრება, ძვრება. კი, თქვენ იქ მამას კარგად ესმის და ეს უნდა მოხსნა, ესე კარგი. ბოლი გამოვა არ შეგეშინდეს. ამაში არა შემდეგ. აქაც გამოვა. მიდი, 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 მიდი. ხო, კარგია, ნა, კარგად მიდიხარ. დრო, დრო, რა ხდება? არის, არის, ბევრი დრო გაქვს. გაქვს დრო, კარგად მიდიხარ. ვაჩერებ დროს. კარგად მიდიხარ. ეხლა ერთად მანდ უნდა გაძვირო ჯერ ზემოთ, მერე ზემოთ. აქ რა ზევით, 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 ზევით. ორივეში უნდა გაძვირო. აი ესე კარგი. ლამაზად მიდიხარ, ლამაზად. დრო გაქვს. კარგია, ნანისკა, კარგი. მეორე, აი ესე, აი ესე. კარგია, კარგია, კარგი, კარგი. დრო გაქვს, კარგად მიდიხარ. რო მართლა ბევრი აქვს ასე რომ ნადრე ვიყო. იარე, იარე, იარე. კარგი, მოხსენი, კარგია. ზევიდან, ზევიდან, აი ესე, ესე კარგია, კარგია, გაქვს დრო. ბევრი დრო გაქვს, ნუ გეშინია. გაქვს დრო. იარე, იარე, იარე. შენ ხო არ დადიოდი? ნანა დადიოდა. მილზე. ნანა, კარგად მიდიხარ. მოხსენი. კაია. კარგია, ნახე. მიდი, რა? კაია, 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 კაია. ნანა, გაქვს დრო, კარგად მიდიხარ. ტემპი არ დააგდო. კარგად მიდიხარ. დრო აქვს, დრო აქვს. აი ბოლო ეტაპია უკვე წყალი არის. მიდი, მიდი, ბოლოში. მიდი, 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 კარგად მიდიხარ, კარგად. ყველაფერი კარგად არის, არ ინერვიულო, მთავარია. ტემპი, ტემპი, კარგად მიდიხარ, კარგად მიდიხარ. ძალიან ცოტა, აი გახსენე. მოხსნა, მოხსნა, მოხსნა. მეორე დაიწყე უკვე მოხსნა, კი ეგეც იქნება. მეორეც იქნება, ესეც უნდა მოხსნა მეორე. დაატრიალე, დაატრიალე. ჩქარა, ჩქარა, უკვე დრო ცოტაა. ჩქარა, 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 აწმებ, აწმებ. არ ვიცი აწმებ თუ არა. ჩქარა, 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 დრო ძალიან ცოტაა. დრო ძალიან ცოტაა, ბოლო. მიდი, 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 მიდი. მისული ხარ, მისული ხარ. გასაღები, დროზე მოხსნა. გასაღები, გასაღები. მალე, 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 აწმებს, აწმებს, აწმებს. არა უშავს, არ არ დააჩქაროთ ეხა, არ დააჩქაროთ. არა უშავს. ასწრებ, ასწრებ! ასწრებ! მოხსნა! მერე დრო. მოხსნა, დროზე! გამოდი! ვაიმე! გამოდი! გამოდი! გამოვიდა. არა! რატო გააგაგუნეთ ბიჭო? არა უშავს, არ ინერვიულო, არა უშავს, არ უშავს. მე მეგონა დრო. არა. არა უშავს, არ ინერვიულო, არ იტირო. არა უშავს, კაია, კარგად გამოხვედე, აღარ იყო. ეს თამაში ისაც მოგებულია. ერთთან ერთად გამოხვედე, ჩარჩებოდი. აი, წავედით. არ მოიხსნა ეს გასაღები. აი ეს მიეცი. არა უშავს, კარგად. თამაში უკვე მოგებულია. მეგონა და თამაში უკვე მოგებულია, მაგაზე არ ინერვიულო. შენ შეძელი მაქსიმუმი შენი. ანუ ბოლო წვეთზე გამოხვედე, კიდე ერთი წამი რო დარჩენილიყავი. მე ჩაიქეტებოდი, გაგირჩინოთ ყვა ყოფილიყავი. წავედით. ჰე! კი, ხუთი გვაქვს, ხუთი. არა უშავს, ხუთი გასაღები გაქვს. არა უშავს. არა უშავს. კი ვარ სხვა ოთახზე. ჰე, ცუდი ხასიათი არ დავანახოთ. გავხრევდით. ხუთი უკვე გაქვს, თამაში ფაქტიურად მოგებულია. გამხნევდით. გამხნევდით, არა უშავს, ნორმალია. არა უშავს? აქეთ მოვიდა. ძალიან კარგი თუ არა გაქვთ მეექვსე გასაღები მინდა გითხრათ. ეხლა აიღებენ. ეხლა აიღებენ? ვითომ? ვითომ არა მართლა. ესე იგი კოკი. მოდი ყველამ გამოცადა ესე იგი თავისი თავი რაღაცა ზოგი დაისვა რა, ზოგს ცხვირი ეკლდა, ზოგი ასე შემდეგ და ეხლა ცოტა შენზე გავერთოთ, ხო? მაყურებელი გავაცინოთ, გავაღიმოთ. დედა ნახე კოკი რა დღეშიაო. ნახე შეხედე დედა რა საწყალიაო, რას აკეთებსო დედა. ამხელა კაცია და რე εμშვებაო, რაზე კარგავს დროსო, იტყვიან. აი ეხლა აი ამ ოთახში მოხდება ეს ყველაფერი. აბა მიდი მოემზადე. წუწაობა გიყვარდა ბავშვობაში? რა უყურებ? ეხლა ძალიან შეგიყვარდება. წავიდა დრო. წავიდა. მიდი კოკი, მიდი. ეს არის ბოლო ოთახი, მაგრამ ამითაც არაფერს არ კარგავთ თუ კოკიმ ვერ გამოიტანა, იმიტომ რომ ხუთი აუცილებელი გასაღები. აი, ზევით გაქვს. ადი მაგაზე. ადი მან. აი ესე, ყოჩა. მოხსენი? ჭერიდან ჩამოხსენი. ტემპი დაიტირე, ტემპი. წაიღე, წინ. დაამუღამე სირბილის ტემპი. კარგია. კარგია. მიდი, კარგია. აი ესე დაბრუნდი უკან. გადააგდე. კარგია. აია, დავაი. ტემპი დაიტირე. კარგია. ნელა, კოკი, ნელა, კარგია. კარგია. ნუ ჩქარო, იმიტომ რომ ყველაფერს კარგად აკეთებ. ყოჩა. მიდი, კოკი, მიდი. კარგია, მაგრამ მიდი, კოკი, მიდი. რომც წაიქცეს არა უშავს. კარგია. მიდი. ყოჩა, კოკი, კარგად მიდიხარ. კარგია. დრო გაქვს, კარგად მიდიხარ. მართლა ძალიან კარგად მიდის, არ მოვიტყუები. კარგია, მიდი, მიდი, ცოტა. გაქვს დრო. დრო ძალიან ბევრი აქვს. მიდი, ერთი, ორი ჩასხმაღა გინდა აბა. კარგია, კარგად მიდიხარ. მაქსიმალურად ჩასწი, მაქსიმალურად. ეს მევა. კოკი კარგად. ნელა, კარგია. იქ ყველგანაც ხე ერთნაირად წყალს, კოკი კარგავს წყალს მოხსნის, მაგრამ არა უშავს, დრო საკმარისია და მე მგონია რომ კოკი გააგდებს. მიდი, გაქვს დრო, კარგად მიდიხარ. კარგად მიდიხარ. მიდი. ახლოს ხარ, ახლოს ხარ, კარგია. კარგია, გაქვს დრო. მანდვე გაქვს. ქვევიდან მოხსენი, ქვევიდან მოკიდე ხელი ზევით, ნუ წვები. მიდი, კარგია. მიდი, კარგად მიდიხარ. ერთი ორი მოხსნაც მე მგონი ერთი ორი ორი, ერთი ორი დამო. დრო აქვს, მაგრამ არ ვიცი. კარგია, დრო გაქვს, კარგად მიდიხარ. მიდი, ერთი გინდა, ერთით რო არ დაკარგო. მიდი, კარგია, კარგად. ეცადე რომ წყალი მინიმალურად დაღვარო. წყალი არ დაასხა ბევრი, არ დაგეღვარო. კარგია, მიდი, კოკი უკან. დრო გვაქვს ძალიან მცირე რო იცოდეთ. აუ, მიდი, კოკი ერთი! ერთი, კოკი! ერთი და გამოდი. ერთი და გამო! ეცადე, აბა, ამოგება, ეცადე, ამოგება, ეცადე. აბა ხელი. ვერა. ჩქარა. ვერა. გამოვიდეს, გეუნებით, მე თქვენ გამოვიდეს. გამოდი, ჩქარა, გამოდი. გამო. არი. გამო. კი. 13-ში რა. არა უშავს, ხუთი გასაღები გაქვს. წავედით დროზე. პირველი ეტაპი გადატანებულია. ჩვენ ხუთი გასაღები. ვჭამობ. მიდი, ყურადღებით. ჩამოგართო ხელი. მაინც კაი ხასიათზე ვარ. ერთი ვეფხვი, ერთი. არა უშავს, ვის დადექით, დადექით, დადექით. ზუსტად ჩვენ ხუთი. რამდენი გასაღები გაქვთ? ხუთი. ხუთი. ძალიან კარგი. სათითაო გასაღები აიღეთ თუ ყველამ? ხუთი ვართ, ხუთი, მეტი არ გვინდა. და ხუთი კლიტე არის ადრე და ხუთივეს მოვარგეთ, თუ შეიძლება და გახსენით. ეხლავე? ეხლავე. კი. ეხლავე. როგორ უშიდგო? ამითი ჩვენი პირველი ნაწილი, თამაშის პირველი ნაწილი დამთავრებული იქნება. ერგება, ყველა ერგება. იქითკენ აატრიალეთ. მარცხნივ გადაატრიალეთ. მადლობა. განებე, კაია. დიდი მადლობა, ყოჩა, კარგად იქცევით. მე მგონი სტიმული იმისთვის გაქვთ, რომ მეორე ეტაპი აი ესევე გადალახოთ. კარგია რომ მეექვსე ვერ აიღეთ იმისათვის, რომ ესე იგი პირველი მინიშნება არ გვეჩუქებინა მოგიწევთ გამოცნობა წყნარად და მშვიდად, უნდა ახვიდეთ უხუცესთან და გამოიცნოთ პირველი მინიშნება მთავარი ამოცანაცნობი სიტყვისთვის. გასაგებია, ხო? ვინ წავიდა? აბა, მოდი კოკი კარგად და ესე იგი დასველებულია და დასვენებული და ასე შემდეგ. გაიქეცი აბა ესე აზრს გატევი. აბა კოკი, კოკი! კოკი! ჩვენ წავედით, ხო? სიფსხუბს ვჭამთ ეხლა. ამასობაში ჩვენი ნანა მოემზადება პირველი თავგადასავალისთვის. არა. ნანა, საკმაოდ კარგი თავგადასავალი გელის. ჯუმბერ, დააკვალიანე ეს გოგო. წავედი, წავედი მე. ჩვენ სად წავედით? წავედი, წავედით. წავედით ნანოჩქენთან. სპორტი მაინც თავისას შვება. აი გულშემატკივრობა, რო იციან რომ საჭიროა გულშემატკივრობა, ერთმანეთს გულშემატკივრობენ და საქმესაც აკეთებენ. სამწუხაროდ. ფრთხილად, ფრთხილად. გამარჯობა შილო, გამარჯობა. გამარჯობა. პირველი მინიშნებისთვის მოხვედით, ხო? დიახ. ძალიან სასიამოვნოა. თუ ამას გამოიცნობ, მაშინ მთავარი სიტყვაც ადვილი გასაგები იქნება და არ გაგიჭირდება. შევეცდებით. თუ არა და ცოტა გაწვალდებ. აბა ყურე და მიგე. ჩემი პირველი მინიშნების დანიშნულებაა ჭკუის სწავლება. მას თუ დაუმატებთ სიმაგრეს, მისი მნიშვნელობა შეიცვლება. ის საშიში და არასასურველია, მისი გატეხვა მხოლოდ შიგნიდანაა შესაძლებელი. დრო? კიდევ ერთხელ გიმეორებ. ჩემი პირველი მინიშნების დანიშნულებაა თუ ისწავლება მას კოშკი, თუ დაუმატებთ, არა, სიმაგრეს, თუ დაუმატებთ სიმაგრეს, იმ სიტყვას თუ დაუმატებთ სიმაგრეს, კოშკი, სიმაგრე, მისი მნიშვნელობა შეიცვლება. ციხე. აბსოლუტურად მართალი ხარ. ოჩა, გამოიცანი. მოდი როცა როგორ გამახატე. ძალიან კარგი. მადლობთ. აბა, კარგად იყავი, შილო. ჭკუითი არის, ჭკუით. ჰა, რა ქენი? ბრავო, ბრავო, ბრავო! ნესკაფეს გუნდი ამართლებს, მინდა ვთქვა, რომ ყოჩახ კოკი! აი ამბები, ეხლა პირველი მინიშნება აღებულია. კარგია. ნანა? აბა ნანა. როგორა ხარ? კარგად. განწყობილება კარგი გაქვს? იცი რა უნდა გააკეთო? ხვდები ხო დაახლოებით? აი იქ უნდა მიხვიდე და ჩამოხსნა კიდევ ერთი მინიშნება. მინიშნება. გასაგებია. რამდენი გასაღები გვაქვს? გასაღები არა, ეხლა უკვე მინიშნება აიღო პირველი, რომელიც დაგეხმარებათ მთავარი კოდ სიტყვის გამოცნობაში. მეორეს აიღებს ნანა, დარწმუნებული ვარ. ნანა. აბა, კახა? ბატონო? ყურადღებით იყავი. მე მინდა რომ შენ უგულშემატკივრო ამ ადამიანს, მაგრამ ცოტა არ იყოს და შენ მოსამზადებელი ხარ და ამიტომ ჯუმბერს გაყევი. ჯუმბერ? ჯუმბერ. ჯუმბერ, კახა დააკვალიანე. დავაი, აი, თუ ანზორი წაგიყვანს მაშინ. საკმარისი. კარგი, აბა ყურადღებით. ჩვენ ყურადღებით თუ მოიპოვებ შენია. ყველაფერი კარგად დამთავრდება. გუნდს დაეხმარები, თუ არა და ამაზე დგომა მაინც შეგრჩება. წავედი. ციხე. წავიდა. ნანა, ნანა. კარგია, კარგია. ზემოთ იყო, ნანა გასაღებს უყურე მე მგონი. მე მგონი ნანას არანაირი. არა, მოდი, ია. ლევან. კარგია, კარგად მოდი. არეჩქარა. ჯერ არაფერს არ ვიტყვი, ბოლოში რო გავა მერე ვიტყვი ერთი ორს. არეჩქარა. დრო არის ძალიან ბევრი. ბევრი. მაგაზე არის ნუჩქარო, თო კი. ბევრი დრო. ბევრი დრო გაქვს ნუჩქარო. ეს რა შვება? მაგი წამოყვება ბოლომდე არ ინერვიულო ნუ გეშინია. წამოყვება. მაგაზე არ ინერვიულო. ფრთხილად, ფრთხილად. კი. ფრთხილად, ნუჩქარო, წინ დაიხარე. თოქს ხელი უნდა გაუშვა შემდეგ ნახევარში. როგორ? აი ესე თოქს უნდა ხელი გაუშვა და შემდეგი ნახევარი უნდა თოკის გარეშე წავიდე. ცოტა დაიხარე. ეხლა გაუშვა, შემდეგი ნახევარი უნდა გაიარო. ჩვენ შენი იმედი გვაქვს. დრო გაქვს, კარგია, კარგია. ყველაფერი კარგად არის, ბევრად კარგად. მე რო არ უყურო შეიძლება. კი, ბრავო. უყალეში მე, მაგრამ ენა აქვს ჩაღლაყული. ნუჩქარო, კარგია. ნერვიულობისგან ნესკაფეს გუნდმა ენა გადაყლაპა, მაგრამ ნელა. მე იმედი მაქვს, რომ ეს ენა დაბრუნდება სულ ცოტა ხანში. კარგია, ძალიან კარგად. Alles klar. აქეთ მოდით. აქეთ მოდით. Ja, ja, natürlich. კონცენტრირება. არ იჩქარო. ნელა, დრო გაქვს ძალიან ბევრი. არ ატიარე, არ ნანა, დრო გაქვს, ნანა, დრო გაქვს. დრო გაქვს, არ იჩქარო, არ იჩქარო, არ იჩქარო. დრო გაქვს, არ იჩქარო. კარგია, კარგია. ცოტა დაიხარე, თუ არ ჩამოვარდები, აუცილებლად მიაღწევ და მე ვთვლი, რომ შენ ეს უკვე მიხვედი, არ იჩქარო, ნუ ჩქარო, ნუ ნელა, ნელა, ისე ჩამოწყვიტე რომ არ ჩამოვარდე. ნელა. ნანა, მინდა ნანა, შენ შეძელი ის, რაც ბევრმა კაცმა ვერ შეძლო. ხოჭა. თუ გინდათ იქ უკან წავა. ჩამოხდი, გადმოეშვი. ჩამოხდი. გადმოხდი. ემოციისგან ენა მაქვს ჩაღლაპული, არა მარტო მე. არ ვინერვიულეთ რა. არ მინდა ესე ვიქნე. რა, როგორ არ უნდა ესე იქნება, კარგი, შენ იყავი, ესე ჩვენ წავალთ ეხლა და შევუერთდებით გახას. ნანა, არც ვიცი როგორ მოგილოცო და რა გითხრა. გავცებული ვარ. აუ, როგორ გაიარე მეორე ცუდად იყავი, ენა მართლა გეუბნები, აი გაშეშებული ვარ ემოციისგან. მომეცით ეს მე და ჯუმბერ, წავედით. თუ მეყოფა ძალა სირბილ და წავედით ამის მერე. ნანა შემოგვიერთდება, წავედით. ვა, ჯუმბერ. ა? აუ რომ მაგარია, მაგარი იყო. ნანა არის ექსტრემალი, ნანა არის უშიშარი, ნანა არის გმირი. ნანა, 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 ნანა. ნანა ყავს ჯგუფში, ესე იგი. რახენ ჩემი აზრით ნესკაფეს საუკეთესო მოთამაშე ამ წუთებისთვის არის ნანა. აი დუტა რახენა ქალმა ნანამ. ნანა, ჩვენთან ნანა, ნანა. ნანა, ხო? გიხარია ხო ნანა? ნანა ხაზარაძე სულ ხარია ესე. ისეთი გააკეთა ნანამ, მართლა გეუბნები. არა, საკმაოდ ნანა! ნანა, მაგარი პარფიუმი ჩემზეა. ოკეი. არ იცი დღეს. ჩემზე რა არის კახა? კარგი, მაშინ მოდი აბა ერთ თქვენზე რა იქნება, რას იზავს კახა ის ვნახოთ. კახაც ორი მინიშნება გაქვთ უკვე, ხო? კი. კოკისგან არ ველოდი, ნუ გამახარა კოკიმ, ყოჩა. აღა, აბა რა არაფერს არ ელოდი შენ კიდე. სილაიეს ხო ხედა როგორ მიხარია ეგ. შენ ხედა იმ სრული ჰაბიტუსი მთლიანად, აი მთელი ჩემი არსებით გახარებული ვარ, შენ რო გაიმარჯვე იქ. და მოიპოვე ეს სიტყვები აი აქ უნდა ჩახვიდე. ეს დაგჭირდება იმისათვის, რომ შემდეგი მინიშნება მოიპოვო. ამიტომ თან უნდა ატარო. ეს არის თოკზე მიბმული. იქ არის ადგილები, სადაც შეგიძლია ამოყო თავი და ჩაიცნო თქო ჰაერი. არის ადგილები, სადაც ვერ ამოყობ და თავს აარტყავ. ასე რომ თავს მოუფრთხილდე. ანუ კახა მე ვიცი რომ შენ ყურადღებიანი ბიჭი ხარ სათვალეს ეხლავე მოგართვ. ფეხზე გაიხადე. მიშა უყურე რა, არავინ არ მომპაროს. ეს აუცილებლად დაგჭირდება. მიშა უყურე რა, არავინ არ მომპაროს. ესე იგი ხასიათი ბოლომდე კარგია. ცურვა ხო იცი, კახა? მიდი. კახა, იცი ხო ცურვა? კახა, მთავარია ყურადღება. სუნთქვა სწორედ აიღო. მაგი ატარეთ. აბა კახა. ავი, კახა უნდა წამოიღო, კახა. ჩვენ ეხლა გადავინაცვლოთ მონიტორში და იქ ვუყურებთ რას იზამს კახა. მოდი აქეთკენ. აჰა. აბა კახა. ერთი. მოიცა, მოიცა, მოიცა. დრო ჩართულია. დრო ჩართულია, მაგიტო გეუბნები რომ უნდა წახვიდე. ერთი. წადი კახა, გაყევი თოქს. ეხა არ ესმის ჩვენი სამწუხაროდ, მაგრამ მაინც გავამხნევთ რა, ეს იქნებ გაიგოს. კახა, კახა, დროზე, დროზე. დავაი, დავაი. მიდი, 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 მიდი. თავი დაარტყა, თავი დაარტყა. თავი დაარტყა სერიოზულად. თავს მოვარე, კახა. სერიოზულად დაარტყა თავი გათიშული აბა. არა უშავს, კარგად არაჩვეულებრივად მიდის ჯერჯერობით. თან არ წამოუხმო. აი ხა შეუძლია მე მგონი რომ ამოყვინთოს. რაც აპირებს? არც აპირებს, უკეთეს თუ არ აპირებს. რაღაც დინჯად. არაფერი გაეჭედა, მაგრამ გამოიყო. აჰა, კახამ ამოყვინთა. დრო არ იცი რა, მინიშნება რომ აფიქსირდება, ნიშნავს რომ ეს დრო ამოიწურა. მაგრამ ჯერ ჩემი ინტუიცია თუ არ ღალატობს, დრო ჯერჯერობით არის. მიდი კახა, მიდი. არ შეგვარწყინო კახა. გამოდი, გამოდი. ეს კაფე შენით ამაყობს კახა. შენ საქართველო გიყურებს კახა. აი ახლა იცის მარშრუტი, უნდა ხო? კახა აკეთებს, აასრულებს არაჩვეულებრივად ამას. არაჩვეულებრივად. კახა ამოისუნთქე, აი ესე. აი სად გამოადგა დიდი სპორტი კახას? მე მგონი უკვე ბოლოში არის, ძალიან მალე მინიშნებაზე დაფიქსირდება. კახა ღრმად ჩაისუნთქე კახა. აი ესე. აი მე მგონი ის არის იქ. მივიდა. კახა თავი შეყავი. კახა. აი ესე. ხო, ვინტები უნდა მოხსენი. და გახსენი ბოლტები. მოხსენი? ჭკუაც არა, ესე იგი ჭკუა უჭირის კახას ძალასთან ერთად. აი ესე მეორე. ხელი, ხელი, ხელი. არა, მოსწრებული აქვს უკვე ნერვულობას აზრი არ აქვს. არა, ხო? მეორე კი არა და მესამე მინიშნება თქვენია. თავისუფლად შეგიძლიათ გამოიცნოთ მთავარი სიტყვა მსხვერპლის შეჭირის გარეშე. აპლოდისმენტები კახას. მოდი კახა, მოდი. всё. ბრავო, ბრავო. აი ხა ამოვა კახა. იხტიანდე გარდა. კახა, იცოდი შენ რომ ამას შეძლებდი? მაგარი ხარ. იცოდი რომ ამას შეძლებდი. დარწმუნებული იყავი შენ თავში. გაგიჭირდა? მალე ამის სტიქია. ამოდი, ამოდი, დრო. გაგიჭირდა კახა? ამოდი ბიჭო. გაგიჭირდა? მთელი საფრანგეთი გიყურებს. ეს დაგინახეთ რომ თავი დაარტყე, მაგრამ სუნთქვასთან დაკავშირებით, ცურვასთან დაკავშირებით პრობლემა არ ქონია. არა, კიდე წახვალ შემდეგ თავგადასავალზე რამე რო იყოს, ძალა გაქვს? ზღვისკენ. მაშინ მოდი ჭიშკრისკენ გადავინაცვლო და ვნახოთ იქ რა ხდება. სანამ ჩვენ იქ მივირბენთ, იმედია შენ ჩემოგვიერთდები. წავედით. ბრავო, ბრავო, ბრავო. დიდი მადლობა არაჩვეულებრივი თამაშისთვის. წავედით. წავიდა, დროზე. სწრაფად ჩვენ სამი რამდენი მინიშნება გაქვს? უნდა გახსნათ. სწრაფად, არა, რო დანიშნულია. დამიჭირე, კაპიტანი მოვიდა. მიდი, სწრაფად. მი. შენ ამოიღე, შენ მეორე გახსენი. მოვიდა, მეორე მოვიდა. პირველი იყო ციხე. ნესტი. ციხე. ტუსაღი, ნესტი, ციხე. მიშა ფიქრობ, ტუსაღი, ნესტი. ჩქარა, შეგიძლიათ დააპატიმრეთ ჩქარა, თუ გინდათ შეწირეთ. შეწირეთ ვინმე თუ გინდათ, დროზე. თუ არ ყოფნით შეწირეთ ვინმე. კამერაში. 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 ვის წირავ? საგანი. წავიდა. კარები. არ მე ესე იგი ის კამერაში ნესტი. კამერა არის საკანი. ესე იგი, უკვე S A K A N და I-ზე ძევს ბურთი, დაიმახსოვრე. S A K A N და მე ვიღებ მე ერთი თავში ერთი ბოლოში. A K A N შედი. შედი. დროზე. მიშა დაიხევი. დროზე ერთი ბურთი აიღე და დროზე იზე დადოთ ხო გაქვს შეთავსებები. დროზე, ეს დრო მიდის. დროს კარგავს, მე მგონი ყველაფერი კარგად არის და დაიყვირეთ ახლა სიტყვა. ადი, ნუ, ჩაი. ასოები დაიყვირეთ, ასოები. ასოები. აა, კი სად არის? ყველამ თავისი ასო. ხო, ყველამ თავისი ასო. S A Н თავისი ასო. მ ი და ერთად სიტყვა. საკანი. ნახოთ. მონიკა, შემოატრიალე ვეფხვის თავი. არ არის? ნახოთ, დავივალოთ. დროზე. შევიდა, შევიდა. დროზე, თქვენ მეორეჯერაც მოასწრებთ შესვლას. მოდი, მოდი. ვერ მინდა იმუშაო, გოგო. დროზე, დროზე. ვერ მინდა, გამოდით! მეორე ჯერ შეყავთ კიდე. მოდი, მოდი კიდე. შეღოფა. გამოდი და თავი და შეყვა, დროზე. აუ, რამდენი მოაქვს, რამდენი ფული მოაქვს. რამდენი ფული მოაქვს. მე მინდა ჯამში ჩატარება. გაგაკოტრებენ ზუსტა. ნახა დროზე შედი უკან, დროზე. მოდი ნანა, მოდი ნანა, მოდი. დროზე შედი უკან. მოდი, აი აქ ჩამიტარე. წადი, წადი უკვე, წადი, წადი. დროზე, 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 დროზე. მოდი, მოდი, მოდი. მე მგონი ამას რომ რეკორდი მოხდის. არ ვიცი რა. ვერ მინდა გადმოვხარე. მაინც. დროზე, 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 დროზე. მოხიგი აქედან უფრო. დროზე, დროზე. მოდი აქეთ გამომიყარე, აქეთ. მოდი, გაიგე და გადმოდი აქ. დროზე, დროზე, მეგობრებო, დროზე. მალე კაირები დაიჭირავს ჩამოწევას, ასე რომ იჩქარეთ. კახა, შენ ძალიან ბევრს გიჭირავს, ამიტომ გამოქანდი. მიშა, მიშა იჩქარე, მიშა. კარები იკეტება დროზე, ბევრი ხარ. კარები კარები, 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 წავიდა, წავიდა, წავიდა ყველა. კოკი! კოკი დარჩა ვეფხვებთან. კოკი, დროზე! წავიდა, მიშა, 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 მიშა. ჩქარა, ჩქარა! ჩქარა, ჩქარა! კოკი, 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 კოკი! კარგია, ცოტა ფული მის რომ დამიტოვეთ. ადგილებზე თუ შეიძლება ადგილებზე. აქეთ მობრძანდით, აქეთ მობრძანდით. მიბრძანით, ჩვენ ადგილები, ჩვენი ადგილები დაიკავეთ. ძალაც უჭრის ჭკუაც და ძალიან სწრაფებიც არიან და ხარბები ვიტყოდი, იმიტომ რომ იმდენი ფული გამოზიდეს. ფული გიყვართ, მეც მიყვარს ფული. კი, კი. აბა. კარგით, ვნახოთ აბა ანზორ, ჯუმბერ, მოდი ერთი მაჩვენეთ ერთი რამდენია, რაღაცა მძიმედ მოაქვს. სოლიდური რაოდენობა ფულის, აი იქ დაიწერება. ნახოთ აბა რამდენია? 2340. კი, კი, რეკორდია? კარგით, მე მესმის თქვენ რომ ძალიან გიხარიათ, რაში დახარჯავთ ამ ფულს? ამ ფულს ჩვენ ვერ ვმოქმედებთ. ერთ-ერთ ბავშვთა სახლში გადავრიცხავთ ამ. რომელ ბავშვთა სახლში? არ ვიცი, წყნეთის ბავშვთა სახლში ამ. წყნეთის ბავშვთა სახლი, ესე იგი საკმაოდ სოლიდური თანხით გამდიდრდება. მე ერთ რამეს გეტყვით, რომ ემოციისგან ვერაფერს ვერ ვამბობ. ძალიან გახარებული ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ ნესკაფეს გუნდით. ჯერჯერობით ყოჩაღები ხართ, ყველაზე ყოჩაღები თქვენ იყავით. მართალია მუხლი. დიდი მადლობა რომ ასე კარგად მატებზეც კი ნესკაფემ გაამართლა. ნესკაფემ თქვენ გაუმართლეთ. თქვენმა სპორტულმა წარსულმაც მე მგონი დაღი დაგასვათ. დიდი ხნის წინ. ძალიან სერიოზული. მაშინ ასევე მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებოდით სხვა არხზე და კვლავაც ვიქნებით და რაღა თქმა უნდა ცოტა ხანში სხვა ქვეყნიდან კვლავაც შემოგიერთებით სხვა ქართულ გუნდთან ერთად. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით. ეჰეი! კარგად. კარგად იყავი. 6 წლის აქილევსი უსწორდებოდა ვეფხვებს და ლომებს. სირბილში ის შველს ჯობნიდა. სიმარჯვეში ყველა სულიერს. როდესაც მას კითხეს, ხანგრძლივი და უსახელო ცხოვრება გირჩევნია თუ მოკლე და სახელოვანი, მან უკანასკნელი აირჩია. დღემდე ვფიქრობ, შეცდა თუ არა პატარა აქილევსი..